მოგესალმებით, გიორგი კინტურაშვილი. როგორც ისით, ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა არის ქართული ტექნოლოგიური ინდუსტრიის მიმოხილვა. ბოლო პერიოდში ალბათ ძალიან ბევრი ტექნიკური, ბევრი ინფორმაცია არის ჩვენ გარშემო, Facebook-იდან, სხვადასხვა ნიუსებიდან, ტექნოლოგიური კომპანიების შესახებ, სტარტაპების შესახებ, გარდამჭერი პროგრამების შესახებ, რომლებიც ქვეყანაში ვითარდება. Da, la acest moment, trei cei mai mizani ar fi sunt sulati Sheukra, Ertiani, asupra Ertiani, sulati Davina, hot rachte, dacă ca nași, roța Lambert, tehnologie, industrie, virgulis, sunt din mizan industrie asta, sajt mi-i se spalate. Orisit cu Twitter, ce am ze, celeba pe Uri Mixnop, Gitadan, inovație de tehnologie, inovație de tehnologie, vis-a agentoși, sapnieno, biram, de imediat, vizdan, obași, სადაც ჰქონდა შესაძლებლობა, რომ მე მუშავა ტექნოპარკის, სტარტაპ საქართველოს და სხვა ბევრი მხარდამჭერი პროგრამის შესახებ, რომელიც ასე ვთქვათ, სტარტაპ ეკოსისტემას ხელს უწყობდა. დღეს ვარ საქართველოს ბანკის გუნდის წევრი, სადაც შეიქმნა ესეთი unity, რომელსაც ჰქვია ციფრული საბანკო ეკოსისტემის განვითარების unity, სადაც ჩვენი პირდაპირი საქმიანობა არის, რომ ასევე გავაგრძელოთ ტექნოლოგიური ინდუსტრიის შესწავლა, კომპანიების საჭიროებები და შექმნათ ისეთი სერვისები, რომელიც დიჯიტალ კომპანიებს მიეხმარება, რომ იყვნენ უფრო წარმატებული და შექმნათ უფრო კარგი ციფრული პროდუქტები. შესაბამისად, მთელი ჩემი ასე ვთქვათ, კარიერა უკავშირდება ამ სფეროს შესწავლას, იმ კომპანიებთან ურთიერთობას, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში საქმიანობენ და აქედან გამომდინარე, მინდოდა რომ თავი მომეყარა უკვე ყველა ამ ინფორმაციისათვის, რაც ჩვენ გარშემო არსებობს. Შესავალში ხო ვიტყვირო, ძალიან მოკლედ ვეცდები ეს ყველაფერი ჩამოვაყალიბო, რა თქმა უნდა, თემა არის ისეთი, რომელზეც შეგიძლია ზოგადად ისაუბრო და შეიძლება ჩაატარო კვლევები და რაღაც სამეცნიერო დასკვნები გამოვიტანოთ. მე ამ ყველაფერს ვაკეთებ ზუსტად ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომელზეც სხვადასხვა გუნდებთან ერთად მიმუშავია ამ სფეროში და ეს არის ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია და არა რაღაცა კვლევის შედეგების გამოტანა ამ ვიდეოში. Da, ხო, ტექნოლოგიურ ინდუსტრიებში მინდა თავიდან ვთქვა, ვის გულისხმობ, როცა ტექნოლოგიურ ინდუსტრიებზე ვსაუბრობ. ეს არის კომპანიები, რომლებიც ამ სფეროში საქმიანობენ და აქ ძირითადად IT და hardware მიმართულებას გულისხმობ. სტარტაპები, რომლებიც ბოლო პერიოდის განმავლობაში იქმნებიან და ვისაუბრებ იმ სტარტაპებზე, რომლებმაც პროდუქტი გაუშვეს ან დაფინანსება მიიღეს და აი ამ მიმართულების ტრენდები არის. Da, bolos ვისაუბრებ უკვე რა ორგანიზაციები საქმიანობენ ამ სფეროში, რომელიც ქმნის იმას, რომ უფრო გაადვილდეს კომპანიის შექმნა ამ სფეროში და იდეის ეტაპიდან უკვე საბოლოო დაფინანსების და ის ეტაპამდე რა ორგანიზაციები საქმიანობენ, ვინც ჩვენ შეიძლება ხელი შეგვიწყონ ამ კომპანიების ჩამოყალიბებაში. ვეცდები, რომ ძალიან მოკლედ ვისაუბრო, რადგანაც გვაქვს ონლაინ სემინარი და ჩართულობა ნაკლები გვაქვს ფაქტურად ძალიან პრეზენტაციის სახე და კეთ ძალიან მოკლედ გავებინოთ ეს საინტერესო ინფორმაცია. ტექნოლოგიურ კომპანიებზე როცა ვსაუბრობ და გვაინტერესებს რეალურად რამდენი IT კომპანია საქმიანობს საქართველოში, მე ესეთ მითოც მიმართავ ხოლმე, რომელიც ასე ვთქვათ, მეხმარება რომ გავიაზრო რამდენი ტექნოლოგიური კომპანია არის ქვეყანაში. შეიძლება გსმენიათ, საქართველოში არსებობს თავისუფალი ვირტუალური ზონა, რომელიც აერთიანებს ქართულ IT კომპანიებს. ეს არის ზონა, რომელიც გასგულისხმობს, რომ თქვენ თქვათ IT კომპანია და მუშაობთ უცხოურ შეკვეთებზე და ალბათ დამეთანხმებით, რომ ცოტაა ქართული IT კომპანია, რომელიც მარტო ლოკალურ პროექტებზე მუშაობს. მე ყველა ფიქრობ თითქოს უცხოეთიდან მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა პარტნიორების მოძიებაზე და აუთსორსინგის კეთებაზე. ეს არის ზონა, რომელსაც ფინანსთა სამინისტრო, ასე ვთქვათ, კურირებს. IT კომპანიებს საშუალებას აძლევს, რომ რეგისტრაციის შემთხვევაში მოგების გადასახადისგან, DGS-ისგან და საბაჟო გადასახადისგან გათავისუფლდნენ. შესაბამისად, ასე თუ ისე ყველა IT კომპანია იყრის თავს ამ ზონაში და რომ ნახოთ ეს ბაზა, ნუ თვითონ ბაზაში არის დაახლოებით 400-მდე კომპანია რეგისტრირებული, თუმცა ჩვენ საქართველოს ბანკში ჰქონდა ერთ პერიოდში ამ ეს მიზნად დასახული, რომ გავარკვიოთ რამდენი კომპანია საქმიანობს რეალურად IT-ში და გამოვიკვლიეთ რამდენი არის აქტიური კომპანია. აქტიურს ვეძახთ ისეთ კომპანიებს, მოკლედ, რომლებიც იძებნებიან ინტერნეტში და ასეთი კომპანიები არიან 133. თუმცა ამ კომპანიებში შეამჩნევთ იმას, რომ ბევრი კომპანიის დუბლირება არის, სხვადასხვა სახელით არის რამდენიმე კომპანია რეგისტრირებული, ზოგი არის ინდივიდუალური ორგანიზაცია რეგისტრირებული, ზოგი არის ფრილანსერული ჯგუფები, რომლებიც შეიძლება შეიცვალონ და რამდენჯერმე რეგისტრაცია მოუწიათ.
ასე რომ მე ვფიქრობ რომ ამ 33-დან დავალთ სადღაც 30-40 კომპანიამდე, როცა ვამბობთ რომ რამდენი IT კომპანია საქმიანობს საქართველოში. აქ ამ სიაში თქვენ შეხვდებით ალბათ თქვენთვის ყველაზე ესეთ ცნობილ სახელებს ყველას ლემონდუ, ლინსტონი, რედბერი, ბევრი კომპანია არის ჩვენ გარშემო, ვანდიო, რომლებიც საქმიანობენ IT-ის მიმართულებით და რომ ჩაიხედოთ ამ სიაში ყველა ასეთ კომპანიას შეხედავთ, შეხვდებით და რაღაცნაირად ეს არის საშუალება რომ დაინახოთ რა მხელა არის ეს ინდუსტრია. კიდევ ერთი ესეთი საინტერესო ინფორმაცია მინდა გაგიზიაროთ, ბოლო პერიოდში ჩვენ გქონდა მცდელობა რომ ასე ვთქვათ, დავფიქრდით შევისწავლოთ რა მხელა არის ციფრული ეკოსისტემა საქართველოში და ვინ არიან ესეთი ძირითადი ჯგუფები და მოთამაშეები, ვინც ამ ინდუსტრიას ქნიან. დავყავით ორად ეს ინფორმაცია და აქ მინდა გავამახვილო რამდენიმე საინტერესო მომენტზე ყურადღება. საქართველოში რეალურად დავუკვირდეთ, რაღაცნაირად IT კომპანიების გარდა არის კიდევ რამდენიმე ჯგუფი, რომელიც სურათს ქმნის ციფრულ ეკოსისტემაში. ესენი არიან, რა თქმა უნდა, თქვა ბანკები და ეს არიან ფაქტიურად კი არ არიან ესენი ტექნოლოგიური კომპანიები, მაგრამ რო დაუკვირდეთ და დავსვათ კითხვა, რა არის ის ყველაზე დიდი ტექნოლოგიური ბიზნესები საქართველოში, აუცილებლად უნდა ვახსენოთ ბანკებს, რადგან ეს არის მინიმუმ აპლიკაციები, რომლებსაც 9 მილიონამდე აქტიური მოხმარებელი ყავს თითოეულს, ბურის ყველაზე დიდ მოთამაშეს და ეს არის ფაქტიურად ქმნის ეს კომპანიები ისეთ კულტურას საქართველოში, როგორც არის ტექნოლოგიურ კომპანიაში მუშაობის კულტურა, იგივე Agile-ზე მუშაობის კუთხით, დიდი ციფრული პროდუქტების წარმოების კუთხით, ძალიან ბევრი ინოვაციური ფუნქციონალის განვითარების კუთხით და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა ვახსენოთ gambling-ის კომპანიებიც, რომლებიც ასევე ძალიან დიდი წილით საქმიანობენ ტექნოლოგიურ სფეროში. აუცილებლად უნდა ვახსენოთ food delivery-ის და ტრანსპორტის კომპანიები, ალბათ ყველა ვიყენებთ საჭმლის გამოძახების სერვისებს, ტრანსპორტის, ტაქსის გამოძახების სერვისებს. კიდევ ერთი ძალიან დიდი ნიშა არის, რომელიც არის, ასე ვთქვათ, იშვიათად ხდება ხოლმე ჩვენ გარშემო ნიუსებში, ეს არის game development-ის სფერო. არ უთქმენიათ, ძალიან ბევრი კომპანია საქმიანობს game development-ის მიმართულებით, აქ აქვს ორი ისეთი ლოგო ჩასმული, Stormbringer Studios და Lemundo, რომლებიც ძალიან დიდი ხანია ქმნიან თამაშებს და შეიძლება არ ქმნიათ, მაგრამ არის ეს ინდუსტრია, რომელსაც აქვს თავისი ასოციაცია, კომპიუტერული თამაშების განვითარების ასოციაცია და ეს კომპანიები ძირითადად ქმნიან პროდუქტებს, რომლებიც მსოფლიო მასშტაბით გადის. საინტერესო ტრენდები ამ მიმართულებით არის რა, რომ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი ბიზნესი შეიქმნა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული subscription based business მოდელებით. ანჩობაქს მიმართავდა, ჩადათობა, ესეთი კომპანია, ახალი სტარტაპი, სტარტაპის მოყვანის მოყვანის შაბს ამ კონსულტური გადასაყიდების საფუძველზე შეფასების შემთხვევაში ბიზნესები და სტარტაპებზე ცოტახანი შემდეგ სლაიდებში მაქვს უფრო მეტი ესეთი ინფორმაცია სტარტაპების შესახებ. რა თქმა უნდა, სტარტაპები არიან ისეთი სფერო, რომლებიც აჩელენჯებენ სხვადასხვა ტრადიციულ ბიზნესებს და ამხრივაც შექმნიან ძალიან მნიშვნელოვან სურათს ციფრულ ბიზნესში. მე გავყავი ორად ეს ინფორმაცია, ეს არის B2C მიმართულება, ანუ კომპანიები, რომლებიც ფიზიკურ პირებს ემსახურებიან, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ არის ძალიან ბევრი კომპანია, რომელმაც B2B მიმართულებით გააცხადა თავის ბიზნესის შექმნა. და აქაც შეხვდებით, ალბათ უფრო დიდი ხანი აქვს მენია ეკაუნტინგის, ბუღალტრო და ERP სოფტვეარის შექმნელი კომპანიები და პროდუქტები, ასევე HR-ის მიმართულებით. ბევრი სხვადასხვა კომპანია არსებობს უფრო ნიშურ ბიზნესებზე სოფტვეარის შექმნის კუთხით, როგორიც არის რესტორნებისთვის, კლინიკებისთვის, e-commerce ბიზნესებისათვის თუ სხვადასხვა სოფტვეარის და თულების შექმნის კუთხით. ანუ ეს არის ძალიან დიდი მიმართულება და საბოლოო ჯამში რო დაახლოებით რო შევხედოთ პირველ და მეორე სლაიდზე, ანუ B2C და B2B მიმართულებით გავყვეთ ეს ჯგუფები, რომელიც მე მაქვს გამოყოფილი, რომ ჩავშალოთ და ასე ვთქვათ, დავასახელოთ ყველა კომპანია, ვინც ამ სფეროში საქმიანობს და რაღაცნაირად გავაკეთოთ საერთო სია. ჩვენი პირველადი მცდელობით საქართველოს ბანკის გუნდში ეს სია გავიდა 200-ზე მეტ კომპანიაზე. ანუ საკმაოდ ბევრი კომპანია გაჩნდა ბოლო პერიოდში, რომლებიც აი ესეთი მიმართულებებით საქმიანობენ. ამ კუთხით რო შევხედოთ სტარტაპებს, საინტერესო ტრენდები გამოჩნდა ბოლო პერიოდში, ალბათ რასაც კორონავირუსმა ცხელი შეუწყო, რაღაცნაირად თითქოს ბოლო პერიოდში გააქტიურდა ნიშური სფეროები. ბოლო პერიოდში ესე იგი დაახლოებით 4 კომპანია გამოჩნდა სტარტაპების კუთხით, რომლებმაც დაიწყეს solution-ების შექმნა დისტანციურად კლიენტის იდენტიფიცირებისათვის. ალბათ ცნობილია Pulsar AI, რომელმაც ანალოგიური solution-ი შექმნა TBC ბანკისთვის და Space-ისთვის.
arsebobs kvalifika, aseve arsebobs akhali startapi, romelits analogiu servis knis. Da es rogor chans gamoitsvia iman rom bevma kompaniam daitsqo fikri rogor gaqido servisebi distantsiurat da bevri iseti sfero ari, sadats klientze ragat servisis distantsiurat daqidustvis jirdeba misi dapiradobis da piro am misi identifikatsia da dadastureba rom es aris nandulot es adamiani აბოქსმენიათ რომ ეს ყველაფერი ხდება ბიზნესში სელფის გადაღებით, პირადობის მოთხოვნების გადაღებით და ამ ყველაფრის შედარებით, შესაბამისად ქართული კომპანიებით გამოჩნდნენ, რომელმაც ეს საჭირო დაინახა და გადაწყვიტეს, რომ ამ ხრივ შექმნან პროდუქტი. Კიდევ ერთ საინტერესო ტრენდი არის, ალბათ ესეც კორონამ გამოიწვია, რესტორნებს თხოვენ, რომ ქონდეთ ციფრული მენიუები იმისთვის, რომ ფურცლებმა აიაროს მოხმარებელში. ხო, გარდა ამისა, იგივე ტაქსის და ფუდ დელივერის აპლიკაციებმა შექმნა ეს ტრენდი, რომ მოხმარებელი მიეჩვია აპლიკაციის სხვადასხვა რაღაცების შეძენას. ამ მხრივაც რამდენიმე ჯგუფი მინდა გამოვყო, რომლებშიც სტარტაპები საქმიანობენ, ანუ აქ ამბობ იმ კომპანიებს, რომლებიც დალანჩავენ პროდუქტები. რესტორნების მენეჯმენტის მიმართულებით რამდენიმე სტარტაპი აქტიურობს იმ მხრივ, რომ მოხდეს კლიენტს შეუქმნას საშუალება, რომ დაჯავშნონ მაგიდა, ან დისტანციურად, ან ადგილზე ქეშის და თუნდაც ბარათის გამოყენების, პოსტერმინალის გამოყენების გარეშე მოხდეს გადახდა. Menu on G, ესეთი სტარტაპი შეიქმნა, Ofudo, Venue, რომლებიც ზუსტად ამ სფეროში საქმიანობენ, ასევე TicketGym დაამატა ეს მიმართულება და ასევე სტარტაპი Place, რომელიც სარესტორნო მიმართულებით საქმიანობენ. ეს არიან სტარტაპები, თუმცა მანამდეც ფინანს უფრო ალბათ ძალიან ბევრი software ექსმენიათ, რომლებიც რესტორნებთან მანამდეც აქტიურად მუშაობენ და მოკლედ კლიენტის მხარეზე აქტიურად დაიწყობ სტარტაპებმა ფიქრი, რომ აპლიკაციებით შეგვექმნა საშუალება რესტორანში უფრო სტრაფი სერვისი მიიღოთ. ანალოგიური კუთხით გვაქვს ესეთი ტრენდი, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდნენ აპლიკაციები, რომლებიც ექიმთან ჩაწერის სერვისს გვთავაზობენ, რომლებიც ექიმო და რედმედი ყველაზე მეტად ეს ორი კომპანია აქტიურობს. მოკლედ ცდილობენ, რომ შეცვალონ კულტურა ერთი მხრივ მომხმარებელში და მეორე მხრივ კლინიკებში, როგორ ხდება ვიზიტორების ორგანიზება. და ესეც ძალიან დიდი და საინტერესო მიმართულება არის, რომელიც ონია რომ ნელა უკვე ჩვეულად ჩამოყალიბდა მოხმარებელში. Და ერთი სფერო კიდევ რომელიც მინდა ვახსენო, ეს არის სილამაზის სალონების მიმართულება. ბოლო პერიოდში აი სამი სტარტაპი შემთხვევა Facebook-ზე ერთ, მეგონი ერთი კვირის განმავლობაში ზუსტად ეს კომპანიები აქტიურობდნენ განსაკუთრებით იმ პერიოდში, როცა მოხმარებელმა გაიგეს, რომ სალონებში სიარული ასე თქვა გაიხსნებოდა კორონავირუსის შემდეგ და Beautify Beauty Lab-ის სალონი ესეთი სტარტაპები გამოჩნდნენ, რომლებიც ერთი მხრივ მომხმარებელი კლიკ პირველში ძალიან დიდი ჩელენჯი აქვს, რომ სალონებთან დაალაგონ ურთიერთობა და მათი დიგიტალიზაცია მოახდინონ და მისცენ საშუალება, რომ ონლაინ მიიღონ ჩაწერები და მეორე მხრივ მომხმარებელს მისცენ საშუალება, რომ აღარ ჭირდებოდეს დარეკვები და რაღაცნაირად ქეშით ურთიერთობა სალონში. ერთი კიდევ ტრენდული მიმართულება, რაც მინდა ხაზი გავამახვილო, აქ მაქვს marketplace-ების მიმართულება გამოყოფილი. ალბათ ბოლო პერიოდში შემჩნევით ძალიან დიდი acquisition-ები მოხდა ბაზარზე, ძირითადად ორი ორგანიზაციის მიერ, TBC ბანკის და საქართველოს ბანკის მიერ. თავდაპირველად იყო საინტერესო შემთხვევები, როცა ამ ბანკებმა, მოკლედ, ბანკებმა დაინახეს ესეთი შესაძლებლობა, რომ ტექნოლოგიურ კომპანიებთან თანამშრომლობით და სხვა არასაბანკო ტექნოლოგიურ პლატფორმებზე აქტიური ინტეგრაციით შეიძლება ძალიან გაუმჯობესონ საბანკო მომსახურებებს. და კონკრეტული ესეთი შემთხვევა იყო, რომ საქართველოს TBC ბანკმა შეიძინა All Property G, ასეთ სტარტაპი კომპანია, რომელიც უკვე გადაიბრენდა და გაჩნდა ახალი კომპანია Livo G და ანალოგიურად საქართველოს ბანკმა შექმნა პლატფორმა Area G. და რატომ მოხდა ეს ყველაფერი? ადამიანები, რომლებიც ეძებენ ბინას და სულ შეიძინონ უძრავი ქონება, იქვე ამ პლატფორმების გამოყენებით იღებენ იპოთეკური მომსახურების შესახებ ინფორმაციას და ასე ვთქვათ, ძალიან კარგად დაინტეგრირდა იპოთეკური საბანკო სერვისი და ბინების ძიების პლატფორმა. ანალოგიური მიმართულება უკვე ფიზიკური პირებისთვის, ზოგადად სავაჭრო პლატფორმებზე კიდევ ერთხელ ანალოგიური სიტუაცია გამეორდა, ოღონდ აქ უკვე TBC ბანკმა შეიძინა My Group და გააკეთა პლატფორმა Vendu. ესეც უკვე იმისთვის, რომ უფრო მეტად მეტი შეხების წერტილი ქონდეს ბანკებს ფიზიკურ პირებთან ვაჭრობისთვის და ანალოგიური რაღაც მოხდა საქართველოს ბანკის მხარესაც, თუ შემჩნევით ექსტრა G შეიძინა საქართველოს ბანკმა კომპანია და ასე ვთქვათ, აი ეს კომპანიები განვითარდნენ, My Group, Vendu, ექსტრა, Area და Livo, სულ სხვა დონეზე ავიდა მათი ასე ვთქვათ კაპიტალი და მათი პროდუქტიც ყოველას გადაიხედა, რებრენდინგი მოხდა, განვითარდნენ და მოკლედ e-commerce-ის მიმართულებაში ამ ორი ბანკის
ხელშეწყობი ძალიან დიდი ესეთი მოთამაშეები შემოუერთნენ ბიზნესს. Სანამ უშუალოდ სტარტაპებზე დავიწყებ უფრო დეტალურად საუბარს, მინდა რომ განვიხილოთ კიდევ რა ორგანიზაციები არსებობენ საქართველოში, რომლებიც უწყობენ სტარტაპებს ხელს. Და მინდა სამ ეტაპად დავყო ორგანიზაციების ტიპი. ეს დაყოფა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჯიტაში მუშაობის დროს შემთხვევა ესეთი პლატფორმა Startup Estonia წერტილი.ee, სადაც შეხვდებით ნახავთ რამხელა არის ინდუსტრია სტარტაპების ესტონეთში და ზოგადად რა ორგანიზაციები საქმიანობენ და იქ გაქვთ ესეთი საშუალება, რომ იმის მიხედვით რა ეტაპზე ხართ, გაარკვიოთ რომელი კომპანია არის თქვენთვის საუკეთესო ფიტი, რომ დაგეხმაროთ. პირველი იდეის ეტაპით დავიწყოთ, როცა ჩვენ გვჭირდება ინსპირაცია, რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, დაკვალიანება და ვისთან ერთად გავაკეთოთ. ამ ხრივ ძალიან ბევრი ორგანიზაცია გაჩნდა ყოველ პერიოდში, ტექნოპარკი და ჯიტა ალბათ უკვე დიდი ხანია მსმენია ყველას და ამაზე თითქოს არ გავჩერდები. ბევრი კონფერენცია, ჰაკათონები და ღონისძიებები ტარდება იმისთვის, რომ იდეებზე იმუშაონ ადამიანებმა, მიიღონ მენტორშიპი და რაღაცა ინსპირაცია, რომ რაღაც გაკეთდეს. აქ გულისხმობ ამ ორგანიზაციებს, რომლებიც ჰაკათონებთან მსგავს ტიპის კონკურსებს ატარებენ. ასევე ძალიან ბევრი ორგანიზაცია გაჩნდა, რომელიც ტექნიკურად ცოდნის კუთხით კომუნიტიებს აერთიანებენ და საშუალებას ქმნიან, რომ შენ როცა რაღაც იდეა გაგიჩნდა, მაგალითად მიიღო ინფორმაცია პროდუქტ დეველოპმენტის შესახებ, დიზაინის შესახებ, პროგრამისტები მოიძიო სხვადასხვა კომუნიტიში გაერთიანების საფუძველზე და ასე შემდეგ. Startup Grindy, ეს არის კომუნიტი სტარტაპერების, რომელიც ძალიან განვითარდა და შარშან საქართველოს ბანკის მხარდაჭერით და ბევრი საინტერესო ორგანიზაციის მხარდაჭერით ჩატარდა პირველი საერთაშორისო კონფერენცია ასეთი მასშტაბის თბილისში. საინტერესო და გამოსაყოფია ეს ივენთი, იმიტომ რომ Startup Grindy არის Google-ის მხარდაჭერით შექმნილი კომუნიტი, Google-ის დეველოპერების ჯგუფიც მაგ აქვს და ალბათ თქვენიათ, იმიტომ რომ GeoLab-ი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში GDC-ში ძალიან ფიურად ფარს უჭერდა. Analogiuri ramare Google-ის მიერ შექმნილი Startup Grindy-ც და San Francisco-ს, London-ის, Barcelona-ს და Tel Aviv-ის შემდეგ თბილისი გაჩნდა ამ რუკაზე, სადაც გლობალური ასეთი კონფერენცია ტარდება და რა მოიტანა ამან, რომ ბევრი საინტერესო სპიკერი ჩამოდის საქართველოში და ყובה თავიანთ გამოცდილებაზე დიდი კულტურა შემოა ქვეყანაში. Product Tank-ი, Dribbly უკვე დიზაინის მიმართულებით, Fact Nights-ი, Data Fest-ი, Data Analytics-ის მიმართულებით, ამ საკმაოდ ბევრი ჯგუფი განვითარდა, რომელიც იმის მიხედვით შენ რა სფეროში კიდე ერთი მხრივ მიიღო არაფორმალური განათლება და მეორე მხრივ გაიცნო ხალხი, ბევრი სივრცე გაჩნდა, სადაც ყოველთვიურად ძალიან კარგი ცოდნის გაზიარება ხდება. ასევე გაჩნდნენ ორგანიზაციები, რომელიც უკვე უშუალოდ იდეის მენტორშიპზე ეხმარებიან სტარტაპებს. ეს არის Startup Factory, რომელიც წელიწადში ორჯერ აქსელერატორის პროგრამას აკეთებს და ეხმარება სტარტაპებს, რომ დახვეწონ ბიზნეს მოდელი. Spark-ი, რომელიც თბილისის მერიის მხარდაჭერით შეიქმნა, Creative Spark-ი და C10, ესენიც აქვე მოუნიშნე, იმიტომ რომ ეს არის უნივერსიტეტების მხარდაჭერით შექმნილი აქსელერატორები და მენტორშიპის პროგრამები. პირველ შემთხვევაში Creative Spark PTU ახორციელებს ძალიან აქტიურად და ეს არის ბრიტანეთის საბჭოების მხარდაჭერით შექმნილი პროგრამა, რომელიც წელიწადში ორჯერ იდეის ეტაპზე მყოფ სტარტაპებს ეხმარება განვითარებაში და C10 უკვე კავკასიის უნივერსიტეტის ბიზნეს აქსელერატორი. დაფინანსების მხრივაც ბევრი შესაძლებლობა გაჩნდა, თუმცა ისევ მაინც ყველაზე ორგანიზებულად სახელმწიფოს მხრიდან არის ფონდების თქვა მენეჯმენტი. როცა იდეის ეტაპზე ვართ, გვაქვს გრანტი პროტოტიპირების შესახებ, რომელიც ჯიტა გასცემს. აქ არის საინტერესო რამ, რომ რამდენიმე თვის წინ შეიცვალა პირობები და იყო 5000 ლარიანი გრანტის ნაცვლად, უკვე ეს დაფინანსება გაიზარდა 15000 ლარამდე. რაც საშუალებას გვაძლევს, რომ აი როცა გვაქვს იდეა და გვინდა ვიქირაოთ სპეციალისტები ან რაღაც მასალები შევიძინოთ, 15000 ლარის ოდენობით მიიღოთ დაფინანსება და შევქმნათ ჩვენი პირველი პროტოტიპი. აქვე მაქვს ბაბლაბი, რომელიც hardware-ის შემთხვევაში უკვე გვეხმარება, რომ შევქმნათ პირველადი მოწყობილობები და დაჭერება ნაკლები დანახარჯით შევქმნათ ჩვენი პირველი იდეის რაღაც პროტოტიპი. შემდეგ უკვე გვჭირდება დაფინანსება, რომ გავხსნიან რაღაც იდეა გვაქვს, პროტოტიპი გვაქვს, ასე თუ ისე გავერკვიეთ, ვისნაირად დასვაკეთებთ, გვჭირდება დაფინანსება, რომ დავიწყოთ ბიზნესი, ხო? ამისთვის გვაქვს ჯიტას 100000 ლარიანი საგრანტო დაფინანსება, რომელიც ასევე მუდმივი მიღება ხდება ამ გრანტზე, რომელსაც აქვს პირობა, რომ უნდა ჩვენ მოიტანოთ 10% სანაცვლოდ და ეს არის გრანტი, ხო? ანუ 100000 ლარის ოდენობით ფინანსდებიან სტარტაპები, რომ დაიწყონ ბიზნესი. Grants Go.gr ესეთი ვებგვერდი არის, შეგიძლიათ გადახედოთ დეტალებს, ნახოთ და მე ცოტა მოგვიანებით უკვე მაქვს სლაიდები, სადაც მივიყვებით რამდენი კომპანია და როგორი კომპანიები დაფინანსდნენ ამ მიმართულებით. ასევე გვაქვს Startup Sakartvelo. ანუ რა განსხვავებაა ჯიტას დაფინანსების პროგრამაზე Startup Sakartvelos-ს შორის, რომელსაც საპარტნიორო ფონდი აორგანიზებს,
განსხვავება არის რა, რომ GITA შემთხვევაში პირობა არის, რომ თქვენ უნდა იყოთ მაღალტექნოლოგიური და ინოვაციური კომპანია, რომელიც გლობალურ ბაზარზე გასვლას გეგმავს. Startup საქართველოს შემთხვევაში კი ჩვენ შეგვიძლია ფიქრობდეთ ლოკალურ ბაზარზე და ვიყოთ თუნდაც არატექნოლოგიური, ვიყოთ რაღაც აგროსფეროში მაგალითად ან სამშენებლო მასალების სფეროში. Თუმცა ინოვაციურობა არ კაც მოთხოვნილი არის და განსხვავება არის, რომ GITA შემთხვევაში 100,000 ლარი არის ფიქსირებული გრანტი, აქ უკვე 15-დან 100,000 ლარამდე არის მოთხოვნა შესაძლებელი და სხვანაირი განაწილების წესებიც არის გრანტის დაფინანსების შემთხვევაში. ამ შემთხვევაში უკვე სტატისტიკა საინტერესო არის, 93 კომპანია არის დაფინანსებული სტარტაპ საქართველოში საპარტნიორო ფონდის მიერ. ერთი რაღაც დამავიწყდა ტექნიკური საკითხი, თუ კითხვები გექნებათ, შეგიძლიათ დააფიქსიროთ ვიდეოს კომენტარებში, მე მაქვს აქ გახსნილი ტელეფონში ვიდეო, კომენტარებს კითხულობ და მე ამ გრანტებზე საუბრის დროს და ამ ტრენდებზე საუბრის დროს თუ რამე ასე თქვა კითხვა გექნება, შეგიძლიათ დააფიქსიროთ და პრეზენტაციის ბოლოს უკვე ვიპასხოთ. Კიდევ ერთი საინტერესო რესურსი, რაც ჩდება, გაჩნდა უფრო სწორად საქართველოში, ეს არის coworking space-ები. რამდენიმე წლის წინ როგორ გეკითხათ და გაგეკითხათ, სად შეიძლება იაფაც ოფისი ვიქირავთ ან საინტერესო გარემოში, coworking space-ები საქართველოში საერთოდ არისო. ტექნოპარკში შეიქმნა ერთ-ერთი პირველი სხვა კერძო ინიციატივებთან ერთად, თავად 2016 წლიდან დღეისთვის უკვე ძალიან ბევრი ორგანიზაცია არსებობს, რომელიც ყოველთვიური გადასახადის საფუძველზე გვაძლევს საერთო სამუშაო სივრცეში თომას ჩვენ ყველანაირ პირობებთან, რომ იაფად სტარტაპისთვის დამახასიათებელი სირთულეებიდან გამომდინარე შეიძლება დაბალი ბიუჯეტით კარგ გარემოში მოხვდეთ და რაც მთავარია, ბევრი საინტერესო ადამიანი გავიცნოთ. აღარ დავიწყებ ამ სივრცეების ჩამოთვლას, შეგიძლიათ უკვე ლოგოებიდანაც მოიძიოთ ეს კომპანიები. და ბოლოსკენ მინდა გითხრათ უკვე იმ რესურსების შესახებ, რომელიც არსებობს იმისთვის, რომ უკვე რაღაც დავიწყეთ, დავფუძნდით, შეიძლება დაფინანსება მოიპოვოთ გრანტებიდან ან კერძო ინვესტორებისგან და გვჭირდება ის, რომ ხალხს გავაგებინოთ ჩვენ შესახებ და მეორე მხრივ უფრო დიდი დაფინანსება მოიპოვოთ, რომ უფრო დიდ მასშტაბზე გავიდეთ. ხშირად 100,000 ლარის დაფინანსებაც კი არ არის ხოლმე საკმარისი იმისთვის, რომ რეალურად გაიზარდოს ბიზნესი, ანუ მომხმარებელი მოიზიდოს, მარკეტინგში მეტი ფული ჩადოს და პროდუქტის განვითარებაში მეტი ფული ჩადოს ან გუნდის განვითარებაში. ერთი მხრივ საქართველოში ბევრი ორგანიზაცია საქმიანობს, რომელიც ინფორმაციის გავრცელების მხრივ ეხმარებიან სტარტაპებს. BMG, მარკეტერი, ანტრეპრენერი, ეს პლატფორმები ყოველთვის ძალიან დიდი სიხარულით წერენ სტარტაპების შესახებ. UOG Fintech-ი მინდა დამახსენებინა, ეს არის ბანკის, საქართველოს ბანკის Fintech მიმართულება, რომელიც შეიქმნა 2017 წლიდან და მიზნად ისახავს რას, რომ უკვე კონკრეტულად ნიშურ Fintech სტარტაპებს მიეხმაროს და მათ შესახებ ცნობიერება გაზარდოს, ცოდნის მიღებაში მიეხმაროს და თავდავალია ბანკიდან მიიღონ Fintech სტარტაპებმა ის სერვისები, რომელიც მათ ფინანსურ ასე ვთქვათ, digital service-ებთან გადაკვეთას გულისხმობს და ასე ვთქვათ, გადახდები მონაცემებით თომა სხვადასხვა მიმართულებით ტექნიკური სერვისები მიიღო. და ახლა უკვე დაფინანსებას რო შევეხოთ, საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს მხრიდანაც გაჩნდა უფრო დიდი დაფინანსების პროგრამა, რომელსაც მსოფლიო ბანკის ასე ვთქვათ, ბიუჯეტი უდგას უკან. მსოფლიო ბანკმა შექმნა GITA-სთვის ესეთ დაფინანსების პროგრამა, სადაც სტარტაპებს შეუძლიათ მიიღონ 650,000 ლარის ოდენობით დაფინანსება. ოღონდ აქ არის პირობა, რომ იგივე ოდენობის თანხა უნდა მოიძიოს სტარტაპმა კერძო ინვესტორისაგან. ეს მოდელი ბევრ ქვეყანაში მუშაობდა, იგივე ესტონეთი, ისრაელი ამ კუთხით გაძლიერდნენ. თავრობამ, ასე ვთქვათ, მოიზიდა თანხა იმისთვის, რომ სტარტაპები დააფინანსოს და პლუს ახალისოს კერძო ინვესტორები, რომ რაღაცნაირად რისკ შეერინგი მოხდეს თავრობას და სახელმწიფოს და კერძო ინვესტორებს შორის, რადგანაც ეს სტარტაპები ძირითადად არიან ძალიან ინოვაციურები და რისკები არის ძალიან ბევრი გაამართლებს თუ არა ეს კომპანია და ამიტომ ინვესტორისთვის რთული გადაწყვეტილება არის დააფინანსოს თუ არა ეს კომპანია. ზუსტად ამიტომ ბანკებიდან ძალიან იშვიათია, რომ სტარტაპებს ეს მიეც, ხო? შესაბამისად არის ესეთი პროგრამა, ასევე GrantGuru-ზე არის ეს ინფორმაცია და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ განაცხადი გააგზავნოთ. და კიდევ ერთ საინტერესო რაღაც, ნელ-ნელა ვითარდება უკვე საქართველოში კერძო ინვესტორთა ქსელები. Startup Grind-მა, როგორც ახსენე, ეს კონფერენცია და community-რომ განავითარა, შექმნა ისეთი გარემო, სადაც ასევე ბევრი ინვესტორი
სხვა ჩემოუვეს და სტარტაპერებს და იგი ღონისძიებების სპიკერების იურისტულ უბრალოდ დამსწრეების სახით ბევრი საინტერესო ადამიანი შემოვიდა ამ სფეროში და ძალიან დიდი სიახლე და საინტერესო ინფორმაცია არის ის რომ 500 სტარტაპსი, ეს არის საერთაშორისო აქსელერატორი, მსოფლიოს მასშტაბით ტოპ 3-ში შემავალი, თუ პირველი არა, რომელიც ძალიან ბევრ ქვეყანაში, რაც თავარია სილიკონველი და სან-ფრანცისკოში, ქმნის პროგრამას, რომელიც ასე ვთქვათ, აერთიანებს ძალიან ბევრ საინტერესო ინვესტორებს და მეორე მხრივ ბევრ ადამიანს, რომელიც სტარტაპებს ეხმარებიან, რომ საკუთარი ბიზნეს იდეა, მოდელი, ბიზნეს მოდელი დახვეწონ საერთაშორისო ბაზარზე გატანისათვის. და ეს აქსელერატორი უკვე ჯიტას და საქართველოს ბანკის მხარდაჭერით შემოვიდა თბილისში. ხვალ იქნება ცნობილი იმ სტარტაპების სია უკვე, რომლებმაც შეძლეს და მონაწილეობას მიიღებენ პირველ აქსელერატორის პროგრამაში და მათ საშუალება ექნებათ, რომ ბევრი ძალიან გამოცდილი ადამიანისგან მიიღონ რჩევები და კონტაქტები, როგორ გავიდნენ უცხოურ ბაზრებზე. რაც ერთი მხრივ ახალ ეტაპზე გადაყავს ქართული სტარტაპ ეკოსისტემა, იმიტომ რომ მანამდე თუ ძალიან რთული იყო და პირადი კონტაქტები სჭირდებოდა სტარტაპს უცხოეთში ბევრ ინდუსტრიასთან დაკავშირებისათვის, დღეს მინიმუმ ეს ორგანიზაცია არსებობს, რომელიც უამრავი ძალიან დიდი საერთაშორისო კონტაქტებით და ცოდნით მიეხმარება სტარტაპებს, რომ ინვესტორებთან და უცხოეთში უკვე პარტნიორებთან შეძლონ კონტაქტი. ბოლოსკენ მინდა გავაკეთო ესეთი მცირე ანალიზი. მე გადავხედე იმ სტარტაპებს, რომლებიც დაფინანსდნენ ამ ჩვენი უკვე ნასაუბრები პროგრამების ფარგლებში და მინდა რაღაც ციფრების შესახებ და ცოტა ესეთი ტრენდების შესახებ ვისაუბრო. რა ტიპის კომპანიები ფინანსდება? იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ეს რაღაცნაირად სურათს აყალიბებს ქართული ტექნოლოგიური ინდუსტრიის, რა ტიპის კომპანიებს ჩაიდო თანხა და რა ტიპის კომპანიები იქნება, ხო? სულ ესე იგი, გავყვეთ პროგრამების მიხედვით, სტარტაპ საქართველო, რომელიც საპარტნიორო ფონდის მიერ ხდება ამ პროგრამის ორგანიზება, ესე იგი ოფიციალურად ვებგვერდზე ესეთი სტატისტიკა გვაქვს, რომ დაფინანსებულია 93 სტარტაპი, 2800 განაცხადი არის მიღებული, რაც ნიშნავს, რომ საკმაოდ დიდი არის მოთხოვნა ამ პროგრამაზე. თუმცა იმ კომპანიების შესახებ, ვინც დაფინანსდნენ, არის 50 კომპანიის შესახებ ინფორმაცია, შეგვიძლიათ საიტზე გადახედოთ, რა ტიპის კომპანიები არიან. ესეთი ტრენდები არის, რომ IT მიმართულებით არის მაინც უმეტესობა, ეს არის 20 კომპანია. სოფლის მეურნეობა და კვების ტექნოლოგიები საკმაოდ აქტიურობს, ალბათ იგივე ინდუსტრიული გამოცდილებიდან რაც ქვეყანაში არის და ყავს 9 კომპანია, რომელიც დაფინანსდა. ტექნიკის წარმოება ამ სხვადასხვა სახის დაზგადანებები და ასე ვთქვათ, მოწყობილობები არის 4 ბიზნესი. სამშენებლო მასალების მიმართულებით არის 5 ბიზნესი და ნუ დანარჩენი ისეთი სხვადასხვა მიმართულებებითაც 12 ბიზნესი იშლება. Ну, როგორც ხედავთ, IT, რა თქმა უნდა, წინ არის, აქ აღარ ამ ჩაშლილი ფინტექი რამდენია, სამოგზაურო სფერო რამდენია, ტექი ან ედუტექი, მაგრამ საერთო ჯამში დიდა ტექნოლოგიურ კომპანიებიდან IT ვთქვათ ლიდერებს. სტარტაპ საქართველოს თავიდან ჰქონდა ერთი მიმართულება, რომელსაც ჯიტა ორგანიზებდა და პირველი რაუნდი იყო 2016 წელს და გამოყავი ეს მიმართულება. აქაც 20 კომპანია დაფინანსდა, ანუ 93-20 დავუმატოთ, სადაც ჯამში 2 მილიონი ლარის თანხა იყო გაცემული. აქაც IT-ის კუთხით 9 კომპანია და აქ გულისხმობ IT-ში უფრო software პროგრამებს ან აპლიკაციებს ან ხელოვნური ინტელექტზე დაყრდნობილ რაღაც შექმნილ ანალიტიკურ მოყოფებს. Hardware-ის კუთხით არის 6 კომპანია, e-commerce-ის კუთხით ან სხვადასხვა სპეციფიური ბაზრის online სავაჭრო პლატფორმების პრივარი 4 კომპანია და ბიოტექნოლოგიების მიმართულებით იყო 1 კომპანია. და აქ ასევე მე ერთი ფილტრი მიუყენე ასე ვთქვათ ამ კომპანიებს B2B და B2C, ანუ საინტერესო ტრენდი არის, აი რა კუთხით ხედავენ ქართული სტარტაპები საჭიროებებს და მეორე მხრივ რესურსს, რომ ბაზარზე არსებობს მოთხოვნა. ფინანსური კუთხით რესურსს, რომ ასე ვთქვათ, კლიენტს აქვს თანხა. B2B მიმართულებით არის 7 კომპანია, B2C მიმართულებით არის 6 კომპანია და ნუ საერთო რაღაცნაირად ორივე ზეროში გადის ისეთი ბიზნესი არის 7 კომპანია. და ის შემდეგ სლაიდებზე დააკვირდებით, რამდენად დიდი არის ისეთი კომპანიების წილი, რომელმაც ისეთი პროდუქტი შექმნა, რომელიც ბიზნესისთვის არის გათვლილი. აი ზუსტად ან სტარტაპ საქართველო როცა იყო პირველი 2016 წელს 20 გუნდი დაფინანსდა, მაშინ იყო 5%-იანი წილი საინვესტიციო, შემდეგ ამ პროგრამამ მიიღო გრანტის სახე
Da, ia amis შემდეგ უკვე დაფინანსდა ზემოდან კიდევ 77 სტარტაპი ბოლო 3 წლის განმავლობაში. Ჯამურად 7 მილიონზე მეტი, თითქმის 8 მილიონი ლარი არის გაცემული სტარტაპებზე და ამ სტარტაპებს როგორც გახსოვთ 10% ის თანამონაწილეობა მოეთხოვებათ და ამ კერძო ინვესტორის მოყვანა. Ამ ხრი უკვე 1 მილიონზე მეტი არის კერძო ინვესტიციები მოზიდული, როგორც ჯიტას თავად ამბობს ოფიციალურად ამ ინფორმაციას. Da, dita snobi 15 startup-i უკვე შემოსავლებს აგენერირებს. Ну, რამდენია შემოსავლები არ უცით, იმიტომ რომ დღეისათვის არ არის გამოყოფილი რთულია გაიგო აი ტექნოლოგიური კომპანიების ინდუსტრიიდან რამდენი გადასახადი შედის ბიზნესში, ბიუჯეტში. Ამით მიხვდებოდი რამ ხელ არის შემოსავალი. თუმცა ჯერჯერობით აი ეს დეფინიცია არ არსებობს და რთულია გავიგოთ ზოგადად ეკონომიკა სასარგებელია გადასახადების კუთხით ამ ბიზნესებიდან, თუმცა 15 კომპანია უკვე განგენერებს შემოსავალს და ნუ ეს თანხაც რა თქმა უნდა ნაწილდება ხარჯებში, შემოსავლებში, ხელფასებში და ამ მხრივ აქვს ეფექტი ეკონომიკას. ეს 77 კომპანია რომ დავინახოთ როგორ იშლება სფეროების მხრივ, IT რა თქმა უნდა ისევ ლიდერობს, არის 32, აქ გამოყავი ხელოვნური ინტელექტი ცალკე დააფიქსირა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ბევრმა სტარტაპმა მიუთითა და დააფიქსირა რომ ჩვენ AI სფეროში საქმიანობთ, ამიტომ მინდოდა გამომეკვეთა რომ ცხრა კომპანია, რომელიც რაღაცა AI-ზე დაახლოებით შექმნილ სერვისებს ქმნის. E-commerce პლატფორმებიც ბევრია, 14. სხვადასხვა სპეციფიური ნიშები არის. ასევე hardware-ის წარმოების კუთხითაც მახსოვს ბოლო პერიოდში დაფინანსდა კომპანიები, რომლებიც დრონებს ქმნიან, სოფლის მეურნეობის მიმართულებით ქმნიან smart სათბურებს და ასე შემდეგ. 7 კომპანია, რომელიც აგრო და ბიოტექნოლოგიების მიმართულებით ქმნის, მაგალითად, რაღაც მიკრობების დამუშავებით გამოყვანილი პრეპარატი ან რაღაც თქვა კონკრეტული პროდუქციის შენახვისთვის საჭირო პრეპარატები და ასე შემდეგ. ბევრი საინტერესო კომპანია ძალიან. და ახაც შეხედეთ, როგორ ნაწილდება, რომ უმეტესობა თითქმის ნახევარი ამ კომპანიების სუფთად B2B კომპანია არის, ანუ ქმნის პროდუქტს, რომელიც უნდა გაიყიდოს ბიზნესზე. 19 კომპანია არის უკვე, რომელსაც ფრივი მოდელი აქვს და არის 22 კომპანია ისეთი, რომელიც სუფთად B2C-ზე არის გათვლილი. ანუ აქ საინტერესო ტრენდი არის, რომ ანუ ბიზნესზე გათვლილი კომპანიები უფრო მეტი არიან, ვიდრე ფიზიკურ პირებზე არსებული სტარტაპები. და ბოლოსკენ მინდა მოყვე მიჩეთი დიდი წარმატებული ისტორიების შესახებ, თუმცა აი მანამდე რომ შევაჯამოთ, პრინციპში იყო 77 კომპანია, რომელიც ჯიტამ დააფინანსა 100,000 ლარის ოდენობით, 20 მანამდე სტარტაპ საქართველოსი, 93 კიდევ ერთი სტარტაპ საქართველოს უკვე საპარტნიორო ფონდის მიმართულებით. ანუ დაახლოებით 200-მდე კომპანია გამოვიდა სტარტაპი, რომელიც სახელმწიფოს მხარდაჭერით არის დაფინანსებული. Ну, აქ არ შედის ის გრანტის ბენეფიციარები, რომლებმაც პროტოტიპირებისთვის მიიღეს გრანტი. აქ არტული, იმიტომ რომ შეიძლება ბევრმა მიიღო გრანტი პროტოტიპირებისათვის, მაგრამ არ უჩით მერე დაიწყო თუ არა ეს ბიზნესი. და აქ უკვე რომ ამბობთ, რომ 100,000 ლარი დაფინანსდა და შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ესენი არსებობენ ეს კომპანიები, მინიმუმ თანამშრომლები აიყვანეს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს სტარტაპი რეალურად საქმიანობს. ბოლოსკენ რამდენიმე საინტერესო ისტორია, ხო, 650,000 ლარის ოდენობით ძალიან საინტერესოა, რომ ამ კუთხით კომპანიებმა მიიღეს დაფინანსება და 4 კომპანია, რომელმაც ეს გრანტი მიიღო. ერთ-ერთი არის Pulsar AI, რომელმაც დამატებით შეძრო 1,200,000 დოლარის მოძიება ამერიკიდან და მათ გადაიტანეს, ასე ვთქვათ, მათი თავი აქცენტი ამერიკულ ბაზარზე და დააფუძნეს უკვე Silicon Valley-ის კომპანია და გაყოფილია კომპანია თბილისის ოფისი და Silicon Valley-ის ოფისი. ორი საინტერესო კომპანია, რომელიც თვალთ ქართული კომპანიები არ არის, მაგრამ ქართველების მიერ არის შექმნილი, shift.com-ი, ესეთი ბიზნესი, რომელიც ჯორჯ არისონი, გიორგი არიშიძეს და ადამიანი არსებობს, შეიძლება ხსენიათ Startup Grind-ის ივენტებიდან, რომელმაც შექმნა ეს კომპანია, ეს არის მეორადი ავტომობილების ყიდვა-გაყიდვის პლატფორმა და 293 მილიონი დოლარი აქვს ამ კომპანიას მოპოვებული. და მეორე არის Raisin-ი, რომელმაც 300 მილიონამდე მეტი მიიღო ინვესტიცია. ეს არის ფინტექი უკვე, დეპოზიტების მარკეტპლეისი გერმანული, ზოგადად ევროპული ბაზრისთვის და წელს უკვე შედიან ამერიკის და კანადის ბაზარზე. ეს ადამიანი თამაზი ასევე იყო Startup Grind-ის სპიკერი, Startup Grind წელს და თამაზ გიორგაძე არის ასევე საქართველოს ბანკის ბორდის წევრი. კიდევ ერთ საინტერესო კომპანია, რომელმაც დიდი ინვესტიციის მოპოვება შეძლო, ეს არის Shelf Network-ი, ლაშა ანთაძის მიერ დაფუძნებული, ეს არის უკვე აუქციონების და პლატფორმა,
მანქანებისათვის, რომელიც ბლოკჩეინზე დაფუძნებით მუშაობს და ზოგადად აუქციონის პლატფორმებს აერთიანებს და საკმაოდ საინტერესო ქსელი შექმნა. Da, bolos, kide ერთი კომპანია მინდა გითხრათ, ეს არის Shelf Position Stake, რომელიც ჯიტას ყოფილი თანამშრომლის გიორგი ლალიაშვილის დაფუძნებული არის. Საინტერესო რა არის, რომ ეს კომპანია მოხდა ავსტრიაში ერთ-ერთ აქსელერატორში, მოიპოვა $1 million ინვესტიცია და გაუშვა ეს ბრაუზერი, რომელიც ცდილობს კონკურენცია გაუწიოს ის კომპანიებს, როგორც არის Google-ის Chrome და Safari. Აქვს უკვე 30,000-ზე მეტი მომხმარებელი და ნუ ქართული კომპანიისთვის არის ერთ-ერთი პირველი ეს შემთხვევა, როცა საერთაშორისო ასეთ პროდუქტზე მიიღო ასეთი გამოხმარება. Ну, ასეთი ციფრები ახლა აქ არ მაქვს სტატისტიკაში, მაგრამ ქართულ გეიმ დეველოპმენტის პერიოდსაც ჩვევია. ყავს კომპანიები, როგორც ახსენეთ, რომლებიც VR-ის მიმართულებით, მობილური თამაშების მიმართულებით ძალიან დიდ რაოდენობაზე არიან, მრავალმილიონიან გადმოცემებზე არიან გასული, საფრთხეს მასშტაბით და მოკლედ ცოტა ესეთი кейსები, ბევრი ისეთი кейსია, რომელიც აღსმენია და ბევრი არაქტიურობს იმ ხრივა მათ შესახებ ინფორმაცია გავცელდეს, მაგრამ ასე ვთქვათ, ბოლოსკე რომ შევაჯამო, ნელ-ნელა ეს ინდუსტრია უკვე რაღაც ფორმას იღებს. როგორც ახსენეთ, არის ბევრი კომპანია, რომელიც უბრალოდ IT კომპანიები არის და solution-ებს ქმნიან სხვადასხვა ბიზნესების დაკვეთებიდან გამომდინარე, მათ შორის გლობალურად ბევრი სტარტაპი იქნება, ბევრი ისეთი დიდი კომპანია, რომელიც ზოგადად digital ბიზნესებს ქმნით, ახსენეთ ბანკები, gambling-ი, ვიდეო დიდი მიმართულება, insurance-ი, არ ვისაუბრია telecom-ის მიმართულებით და ბევრი სტარტაპი, რომელიც ახალ-ახალ ბიზნესებს ქმნიან და ასე ვთქვათ, აჩელენჯებიან და რაღაც ახალ რელიეფს ქმნიან სფეროში, როგორც ბიზნესისთვის, ისე ფიზიკური პირებისთვის ძალიან საინტერესო solution-ებს ქმნიან. და რა თქმა დაფინანსების პროგრამების არსებობის გამო რაღაც თვითონ გამარტივდა იმაზე ფიქრი, რომ რაღაც შეიძლება დაიწყო და უფრო მეტი ადამიანი ფიქრობს იმაზე, რომ ამ სფეროში შექმნას კომპანია. ეს არის სულ, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ გვაქვს რამე კითხვები, ჩავხედავ Facebook-ს. ესეთი კითხვა არის, გვაქვს სტარტაპ იდეა, მაინტერესებს როგორ შეიძლება ინფორმაცია მიიღოთ იმის შესახებ, უკვე არსებობს თუ არა იდენტური იდეის მატარებელი ბიზნესი ლოკალურ ან საერთაშორისო ბაზარზე. ანუ როგორ გავიდეთ იდეა რამდენად ინოვაციური. Ну, პირველ რიგში ჩვენვე უნდა დავარისერჩოთ ინტერნეტში, ძალიან დიდი მასალა არსებობს უკვე ინტერნეტში, რომელიც ერთის ფუკლევები არის, მეორე მხრივ keyword-ების მიხედვით შეიძლება სხვადასხვა მხრივ ცადოთ და გახვიდეთ ისეთ პროდუქტებზე. მოკლედ, კარგად უნდა დაგუგლოთ, ეს ძალიან ისეთი პასუხი არის, მაგრამ პირველ რიგში ეს არის პირველი და ყველაზე მთავარი მეთოდი, რომ კარგად უნდა დავარისერჩოთ და მოვიძიოთ უცხოეთში რა პრაქტიკები არსებობს და ვინ რამეს თუ აკეთებს ამ ბიზნესში. მე ხშირად უყურებ ხოლმე საერთაშორისო აქსელერატორებსაც, მაგალითად თქვენ თუ ხართ ტურიზმის სფეროში, ან რა ვიცი, სპორტის სფეროში, ვინაც ტექნოლოგიური ბიზნესი შექმნან, ან დიჯიტალ მარკეტინგში, არსებობენ აქსელერატორები და ინკუბატორები, რომლებიც სპეციფიურად მაგ სფეროზე არიან სპეციალიზირებული და თუ გადახედავთ ხოლმე იქ რა სტარტაპები არიან, შეიძლება მივხვდეთ რა ტრენდები არის და ვინმე თუ ფიქრობს გავს solutions. მაგრამ კიდევ ერთი რაღაცაც არსებობს უფრო ისეთი საფუძვლიანი კვლევისთვის, თუ თქვენ გამოგონებების სფეროში ხართ. ტექნოპარკი პარტნიორობს საქპატენტთან, ალბათ ხსენია საქართველოში არსებობს ორგანიზაცია საქპატენტი, რომელიც ტექნოპარკში უფასოდ გეხმარებათ იმაში, რომ გამოიკვლიოთ ერთი მხრივ თქვენი იდეა დაპატენტებადი არის თუ არა და მეორე მხრივ, ანუ ტექნიკურად რამდენად არის დაპატენტებადი და მეორე მხრივ თუ არსებობს მსგავსი პატენტები მსოფლიო საპატენტო ორგანიზაციის ბაზაში. თუმცა ეს უფრო IT-ს ნაკლებად ეხება, უფრო საგამომგონებლო სფეროს ეხება, იმიტომ რომ IT-ში ძალიან იშვიათი არის რაღაც მობილური აპლიკაცია დაპატენტებული. შეიძლება პატენტები იყოს რაღაც დიზაინზე, ან მაგალითად ფუნქციონალზე, მაგრამ ნაკლებად რაღაც იდეის დაპატენტება ზოგადად არ ხდება. იმიტომ ცოტა ისეთი ზოგადი და ირადი გამოცდილებით შევარო გითხრათ, ეს არის ძალიან დიდი და აქტიური რისერჩი ინტერნეტში და მეორე მხრივ უკვე საქ პატენტი იქნება გამომდინარე რამდენად რელევანტურია ბიზნესისთვის,
ჩეხმარებათ იმაში რომ დაიგოთ მეხმარი ბიზნესი არსებობს თუ არა. Და ნუ გამოფენები ტარდება ძალიან ბევრი მსოფლიოს მასშტაბით და თუ ამ გამოფენებზე მიგიწდება ხელი ამ ონლაინ ბაზაზე სხვადასხვა გამოფენაში მონაწილეობს, იქიდან შეგიძლიათ დაიგოთ რა ტიპის სიახლეები და ინოვაციები არის ამ სფეროში. მედი მაქვს გავერთი თქვას გასულ. Მგონი სხვა კომენტარი არა გვაქვს. Კარგით, მოკლედ, სულ ეს იყო ვიდეო ჩანაწერი რჩება ჯეოლოგის ბაზაში. შეიძლება ადამიანებმა ლაივში ვერ მოგვისმინეს, მაგრამ შემდეგ დაუბრუნდნენ ამ საკითხს და რა ვიცი, მე უნდა მოხარული ვიქნები თუ დამიკავშირდებით და შეძლებთ რომ ვცნეთ გაქცეთ პასუხები, რაც შემიძლია. მე ზოგადად ეს მიმართულება ძალიან მომწონს, ვცდილობ რომ მუდმივად განვახლო ეს ინფორმაცია ტექნოლოგიური ინდუსტრიის შესახებ და თქმა უნდა მეტი დაზუსტება ჭირდება, მეტი სფეროს ჩართვა, გამოკვლევა, რამდენი კომპანია საქმიანობს, ბევრი ისეთი კომპანია არის, რომელსაც ძალიან დიდი შედეგები აქვს, მაგრამ არ ჩანან, ასე რომ მაცნეებს ვცდილობ რომ პირველად ესეთი მონახაზი გავაკეთო ამ ინდუსტრიის და თუ რამე ისეთ საინტერესო კომპანიებზეც გაქვთ ინფორმაცია, რომელიც ამ სიებში და ამ სლაიდებში ვერ მოხდა, გამიხარდება თუ მოაწვით ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა ჯეოლაბს ამ ლექციის ორგანიზებისთვის და ყველას გისურვებთ წარმატებას.